მშვიდობისა დღეს სამშაბათია და 23 საათზე პირველი არხის ეთერშია პირველი თემა. ჟენევის მოლაპარაკების მეხუთე რაუნდი და მოხსენება, რომლის სათაურმა რუსული და სეპარატისტული დელეგაცია გაეროს ჟენევის ოფისში მიმდინარე შეხვედრაზე დააბრუნა. Როგორ აფასებს თბილისი იმ ფაქტს, რომ დოკუმენტის სათაურში აფხაზეთი, როგორც საქართველოს ნაწილი მოხსენებული არ არის. Როგორ აპირებს ქართული დიპლომატია რეზოლუციის საბოლოო ვარიანტის მიღებისას რუსული გავლენის თავიდან აცილებას და დგას თუ არა დღეს ქვეყანა სამხედრო აგრესიის განმეორებითი საფრთხის წინაშე. რუსული მუხარის პოლიტიკის გაგრძელება კრემლს ნატოს წვრთნების პასუხად ივნისში დაგეგმილ მასშტაბურ სწავლებებში კორექტივები შეაქვს. მას შესაძლოა დღეს პირველი თემა წარმოგიდგენთ. გაიზიარებს თუ არა გაეროს მისია საქართველოში EUTOSPEC-ს. რატომ აპელირებენ სეპარატისტები პან კი მუნის მოხსენებით და რა შედეგებით დასრულდა ჟენევაში მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი. ახალ მანდატთან რეკომენდაციებთან მიმართებაში განსაკუთრებით ჩვენი აზრით წინადადებები არის სუსტი და არაადეკვატური და საჭიროებს გადახედვას. დღევანდელმა შეხვედრამ სერიოზული შედეგი გამოიღო. პროცესის მონაწილე ყველა მხარე ამ დისკუსიების ერთგული რჩება. 1 ივლისს კი მორიგი რაუნდი დავგეგმეთ. უნდა ველოდოთ რეზოლუციას, რომელიც უპირობოდ დაადასტურებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და მოუწოდებს რუსეთს შეასრულოს ყველა ის საერთაშორისო ვალდებულება, რომელიც მან აიღო. რამდენად უქმნის საქართველოს საფრთხეს რუსეთის მიერ კავკასიაში დაგეგმილი წვრთნები, აგრესიის საშიშროება და პრევენცია, რას უპირისპირებს თბილისი კრემლის მუხარას. პირველი თემის შეკითხვებს გიორგი ბარამიძე, გიგა ბოკერია, შოთა მალაშხია უპასუხებენ. პირველი თემა პირდაპირ ეთერშია, გიგა ბოკერია ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში ჟენევიდან ცოტა მოგვიანებით უპასუხებს, ასევე ჩვენი გადაცემის დასკვნითი ნაწილის სტუმარი იქნება შოთა მალაშხია. პირველი თემის პირველ ნაწილს კი ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძესთან საუბრით ვიწყებთ. გიორგი ბარამიძე პირდაპირ ეთერში ბათუმიდან გვერდება. ბატონ გიორგი, საღამომშვიდობის. ბატონ გიორგი, დღეს პირველად რუსული წყაროებით გავრცელდა ინფორმაციით, რომ გაეროს გენერალური მდივნის წინასწარ მოხსენებაში აფხაზეთი როგორც საქართველოს ნაწილი არ იყო მოხსენებული. როგორ უყურებს თბილისი იმ ფაქტს, რომ მართლაც არის სათაურში მოცემული ასეთი ფორმულირება, თანაც ეს ხდება პირველად საქართველოში გაეროს მისიის მუშაობის მანძილზე? მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის რეზოლუცია და არის გაეროს გენერალური მდივნის მოხსენება, ამას ჩვენ მაინც სერიოზულად ვაფასებთ და უყურებთ მკვეთრად ნეგატიურად. ჩვენ ეს ძალიან ცუდად გვესახება, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოხსენებაში არის ყველა ის რეზოლუცია ნახსენები, სადაც ერთმნიშვნელოვნად და მკაფიოდ არის დაფიქსირებული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხარდაჭერა, ეს ჩვენ მაინც არ მიგვაჩნია საკმარისად და ყველა შესაძლო შემთხვევაში, სადაც აფხაზეთი არის ნახსენები, ჩვენი აზრით უნდა იყოს მოხსენიებული მკაფიოდ, რომ ის არის საქართველოს ტერიტორიის შემადგენელი ნაწილი. ამდენად მცირედი გადახვევაც კი ამ პრინციპიდან ჩვენთვის მნიშვნელოვანი საგანგაშო სიგნალია, თუმცა ბუნებრივია ეს არ არის რაღაცა ტრაგედიის საფუძველი. გაეროს გენერალური ასამბლეის რეზოლუცია მისაღები არის და მასზე საბრძოლველია, მაგრამ ჩვენ ასევე კარგად უნდა გვესმოდეს, რომ გაეროში არის თავისი წესები, სადაც სამწუხაროდ რუსეთს საკმაოდ დიდი გავლენა აქვს გამომდინარე უშუალო საბჭოს წევრობიდან, სადაც მხოლოდ 5 წევრია და ერთ-ერთი აქედან რუსეთია და მას აქვს საქართველოსთან შედარებით ყოველ შემთხვევაში განუზომლად დიდი ბერკეტები და რესურსები და უნდა კარგად გვესმოდეს, რომ ეს ის სათამაშო მოედანია, სადაც რუსეთი უფრო კომფორტულად გრძნობს თავს, მაგრამ ამავდროულად ჩვენ არა ვართ მარტო და ყავს ჩვენი მეგობრები, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის სახელმწიფოები, სხვა სახელმწიფოები, რომლებიც არ აღიარებენ არც დღეს და არც მომავალში ამდაგვარი რამ არც არის, ასე ვთქვათ, შესაძლებელი საქართველოს ტერიტორიის დანაწევრებას, აქედან გამომდინარე გაეროში კითხვის ნიშნის ქვეშ რეალურად, ფორმალურად საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არ დადგება, მაგრამ შეიძლება ეს შეეხოს საქართველოში განსახორციელებელ მისიას. და ამასთან დაკავშირებით რა ფორმით შეიძლება შეეხოს? რომ თქვათ მისიის მანდატი შეიძლება მოინდომონ გააგრძელონ ისე, რომ ასევე მკაფიოდ არ იყოს აღნიშნული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრინციპი და ის, რომ აფხაზეთი ასეთ შემთხვევაში, ბატონ გიორგი, არანაირი ამგვარი მისია საქართველოში არ იარსებობს. ანუ საქართველოს მიმართავს ინფორმაციას, რომ საქართველოს თავად დააყენოს მისიის მანდატის შეწყვეტის საკითხი. ასეთ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება თავად იქნება ინიციატორი მანდატის შეწყვეტის საქართველოს ტერიტორიაზე.
თუ ასეთ უკიდურესობამდე მივიდა საქმე, ბუნებრივია ჩვენ არავითარ შემთხვევაში არანაირი მისიების ხათრით, რომელსაც მით უმეტეს საკმაოდ სიმბოლური ხასიათი აქვს, იმიტომ რომ ფაქტის ახეზია ჩვენ ნახეთ თქვათ რუსეთმა შეტევა დაიწყო ცხინვალში ვითომ მიმდინარე მოვლენების საბაბით, მაგრამ აფხაზეთის მიმართულებიდან ისე შემოგვიტია და ისე გაწია გვერდზე ეს გაეროს მისია, რომ არც არავის არ შეუნიშნია საერთოდ მათი იქ არსებობა, ამიტომ რაიმე ასე ვთქვათ რეალური ფასი კონდეს მათი ყოფნას საქართველოს დასაცავად, რო ვთქვათ, არ არის, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია საერთაშორისო თვალყური იმ პროცესებზე, რაც მიმდინარეობს საქართველოში და მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე პირველ ყოვლისა, ამდენად არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის გაეროს მისია, ისე როგორც იყო მნიშვნელოვანი და არის ჯერჯერობით სანამ არსებობს ფუნქციონირებს EUTOS მისია, თუმცა უკვე იგი დაბლოკილია რუსეთის მიერ EUTOS-ში, მაგრამ ჩვენ ამის ხათრით, რომ გინდა თუ არა ეს მისია დარჩეს, არავითარ შემთხვევაში არცეთ იმგვარ რეზოლუციას, არცეთ იმგვარ გადაწყვეტილებას ხარს არ დაუჭერთ, რომელიც ერთმნიშვნელოვნად არ აღნიშნავს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის урღვევობას. ბატონ გიორგი, რა რესურსი აქვს საქართველოს, ნებავთ საქართველოს წარმომადგენლობას გაეროში არ დაუშვას რეზოლუციის საბოლოო ვარიანტში ესეთი დეტალების ჩადება, თუნდაც ისეთი დეტალებისა, რამაც დღეს გამოიწვია სეპარატისტული დელეგაციისა და რუსული დელეგაციის აშკარა კმაყოფილება. პირველ ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ არანაირი სეპარატისტული დელეგაცია არ არსებობს, არსებობს მარიონეტული რეჟიმი, რომელიც წარმოადგენს რუსეთის საოკუპაციო ძალებს აფხაზეთში და ეს საერთოდ სასურველია, რომ პოლიტიკოსებმაც, არასამთავრობო ორგანიზაციებმაც და ჟურნალისტებმაც ძალიან კარგად გავითავისოთ, იმიტომ რომ ომის შემდგომ აგვისტოში ბევრი რამ შეიცვალა, როდესაც რუსეთმა ღიად ჩამოიხსნა ნიღაბი და ვთქვათ სამშვიდობოების ცისფერი ჩაფხუტების ნაცვლად პირდაპირ უკვე ღიად მოირგეს ჩვეულებრივი ოკუპანტის ის ჩაჩქანი, რომელთაც ყოველთვის ისინი იყვნენ და ბოგინობდნენ საქართველოს ტერიტორიაზე უკვე 17 წლის განმავლობაში. ხოლო რაც შეეხება ჩვენს ბერკეტებს, მე უკვე ვთქვი, რომ საქართველოს ყავს მეგობრები, მადლობა ღმერთს, ჩვენ მარტო არა ვართ, ყავს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, ამერიკის შეერთებული შტატები, კანადა, იაპონია და სხვა სახელმწიფოები, ისევე როგორც ჩინეთიც, რომელიც არ ასე ვთქვათ უჭერს ხარს ზოგადად ქვეყნების დანაწევრებას და მით უმეტეს საქართველოსთან მიმართებაში ძალიან ნათელი და მკაფიო პოზიციები აქვთ გამოხატული და ბუნებრივია ჩვენი მეგობრები იბრძოლებენ იმისათვის, რომ არ დაუშვან გაეროს კედლებში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის კითხვის ნიშნის ქვეშ თუმცა ასეთივე გავლენით უნდა ვაღიაროთ, რომ ასეთივე გავლენით სარგებლობს რუსეთი გაეროს უშიშროების საბჭოში, ბატონ გიორგი. ასეთივე გავლენით არ სარგებლობს, იმიტომ რომ ჩვენ უფრო მეტი მეგობარი ყავს გაეროს უშიშროების საბჭოში, მე როგორც უკვე გითხარით, ეს არის იგივე ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ასე რომ რუსეთი იქ პრაქტიკულად იგივე უშიშროების საბჭოში არის იზოლირებული ამ საკითხთან დაკავშირებით, ისე როგორც დანარჩენი მსოფლიოსგან იზოლირებული, კარგად იცით ახლა ამის შეხსენება არ გჭირდებათ, რომ მხოლოდ რუსეთმა და ნიკარაგუამ აღიარა აი ამ როგორც დღეს ჩვენმა საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა ბანტუსტანების დამოუკიდებლობა და ბუნებრივია არც არავინ არ აპირებს ამ პრინციპს გადაუხვიოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის თვითონ სიტყვას აქვს მნიშვნელობა, იმიტომ ჩვენ არ დაუშვებთ არავითარ შემთხვევაში საქართველოსთან მიმართებაში, რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული, რომ რაიმე ორაზროვნება გაჩნდეს და ვიღაცას აი ამგვარი ნიშნის მოგებით, როგორც დღეს საუბრობდნენ, ლაპარაკის უფლება მივცეთ. ბატონ გიორგი, კიდევ ერთხელ დაუბრუნდები. საუბრობდნენ რუსეთში. კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ამ მოხსენებას. საგარეო საქმეთა სამინისტროში ოფიციალურ წრეებში დღეს გაკეთებული განცხადებითაც ეს მოხსენება შეფასდა დოკუმენტად, რომელშიც იგრძნობა რუსეთის ზეწოლა და გავლენა. ხომ არ არის ეს ერთგვარი დამოკიდებულების ცვლილებაც საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, თუნდაც მას შემდეგ, რაც რუსეთმა აღიარა სეპარატისტული რეგიონების დამოუკიდებლობა? არა, ეს არ არის, ეს არის სწორედაც ის, რაც თქვენ ბრძანეთ, ეს არის გამოვლინება რუსეთის საკმაოდ სერიოზული შესაძლებლობებისა ამ ორგანიზაციაში, სადაც მას აქვს დიდი ბერკეტები და სწორედ ამიტომ არის ჩვენი გადაწყვეტილება იმთავითვე სწორი, რომ ჩვენ
ვიმუშაოთ და საბოლოო ჯამში გავწევრიანდეთ იმ ორგანიზაციებში, სადაც რუსეთს არ გააჩნია ამგვარი სერიოზული ბერკეტები და ასეთი ორგანიზაციები არის ევროკავშირი და ნატო, სადაც რუსეთს არ შეუძლია რაიმეს დაბლოკვა, რაიმეს ვეტოს დადება, თუმცა ბუნებრივია უნდა ვაღიაროთ, რომ მას აქვს აქაც საკმაო გავლენა იგივე წევრ სახელმწიფოებზე და ესე ადვილი არც ამ ორგანიზაციებში გაწევრიანება იქნება და იცით რომ რუსეთი გვებძვის იმისათვის რომ საქართველოს უნდა რომ იყოს თავისუფალი და ჩვენი თავისუფლება არის დამოკიდებული რამდენად ჩვენ მოვახერხებთ ავაშენოთ ჭესმარიტად ევროპული ტიპის სახელმწიფო ჩვენს ტრადიციებზე დაფუძნებით ავაშენოთ არა ევროკავშირის ხათრით ან გულისთვის ან ნატოს ხათრით ან გულისთვის არამედ იმისთვის რომ ჩვენმა ხალხმა იცხოვროს კარგად და ეს საუკეთესო გზა ამის არის დემოკრატიული ევროპული ტიპის სახელმწიფოს აშენება და გავხდეთ ამ ორგანიზაციების წევრები რომ ვიყოთ დაცულები რომ ჩვენმა ხალხმა იცხოვროს კარგად ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალურად იცხოვროს და აქედან გამომდინარე ჩვენი მისწრაფება რომ ვითანამშრომლოთ ამ ორგანიზაციებთან განვახორციელოთ ინტეგრაცია ამ ორგანიზაციებთან საბოლოო ჯამში გავწევრიანდეთ არის ერთადერთი სწორი გზა და ამაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი და ამავდროულად ეს არის ის საკითხი რომელიც რუსეთის განსაკუთრებულ გაღიზიანებას იწვევს კერძოდ საქართველოს სწრაფვა ბატონ გიორგი გესმით ჩვენი საერთოდ ხმა გაწყდა იმედები ვარ მესმის თქვენი უკაცრავად ბატონო ჩვენ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში და ვიმედოვნებთ რომ ამ შემთხვევაში მოხერხდება კავშირი განვაახლოთ ბათუმთან პირველი თემა კვლავ ბრუნდება პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ გიხდით ტექნიკური ხარვეზისათვის ბოდიშ და ჩვენ კვლავ ბრუნდებით ბათუმს საიდანაც პირდაპირ ეთერში პირველი თემის შეკითხვას ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძე პასუხობს ბატონ გიორგი განმოგძოთ საუბარი თქვენ ახსენეთ საქართველოს ევროკავშირსა და ნატოს შეინტეგრაციის აუცილებლობა და განსაკუთრებით ალიანსთან თანამშრომლობა ეს არის ის საკითხი რომელიც რუსეთის განსაკუთრებულ გაღიზიანებას იწვევს დღესაც ცნობილი გახდა რომ რუსეთს კავკასიაში ივნისში დაგეგმულ სწავლებებში შეაქვს გარკვეული კორექტივები შეიძლება თუ არა ეს აღვიქვათ რუსეთის მხრიდან ნატოს მიმდინარე წვრთნების ერთგვარ პასუხად. არა, ნატოს მიმდინარე წვრთნები ეს არის მხოლოდ საბაბი. რუსეთის ესეთი მანევრები, მუქარები და მოქმედებები კონკრეტული, ეს მარტო მუქარები არ არის მოგეხსენებათ, არის მიმართული საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. ჩვენ რასაც ახლა ამ ბოლო დროს ვადევნებთ თვალყურს, ეს არის უფრო გამწოვებული ფაზა აი ამ მოქმედებებისა, რომელიც დაიწყო 17 წლის წინ საქართველოს ტერიტორიების დე-ფაქტო ოკუპაციით, რაც საქართველოს პარლამენტის არაერთ რეზოლუციაშია აღნიშნული, მაგრამ საქართველოს არ ქონდა იმის თავიც კი, რომ აი ამ ოკუპაციაზე ღიად ესაუბრა. დღეს, როდესაც რუსეთი ხედავს, რომ საქართველოს აქვს ძალიან კარგი შანსი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის კონსოლიდაციის, ნორმალური ეკონომიკური და დემოკრატიული რეფორმების განხორციელების პირობებში წინ წავიწიოთ და მართლაც გავიდეთ სამშვიდობოს ეხლა ჩვენ ძალიან აბობოქრებულ მდინარეში ვართ, რომლის გადალახვას ვცდილობთ და ნახევარზე ბევრად მეტი გავლილი გვაქვს, მაგრამ ჯერ მეორე ნაპირზე გასულები არა ვარ და აი ამას ხედავენ, რომ აი მეორე ნაპირზე გასulis აი ამ აბობოქრებული მდინარიდან გასulis შანსი მოგვეცა. ეხლა განსაკუთრებით გამწარდა, იმიტომ რომ ხედავს, რომ ეს არის თითქმის ალბათ ბოლო შანსი მისთვის, რომ რამენაერად საქართველოს დაიტოვოს მისი ექსკლუზიური გავლენის სფეროში. ამას მრავალი მიზეზი აქვს. ეს არ არის პიროვნებებთან კონფლიქტით გამოწვეული, ეს არის მრავალი სხვადასხვა ფაქტორით, მათ შორის ერთ-ერთი არის რუსეთის სურვილი, რომ კონდეს სრული მონოპოლია ცენტრალური აზიის და კასპიის რეგიონის ენერგორესურსებზე და მათ ტრანსპორტირების გზებზე, ასევე რუსეთს არ უნდა რომ დაუშვას, რომ ჩვენაერმა სახელმწიფო მის სამეზობლოში დემოკრატიული გზით განვითარდეს და გახდეს ნატოს წევრი, ევროკავშირის წევრი, ანუ გაცუროს რუსეთისგან შორს მოწყდეს მის ორბიტას, ისეთ ორბიტას, როდესაც მას ექსკლუზიური გავლენა აქვს. თორე ჩვენ არ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ჩვენ რუსეთთან გვინდა გავწყვიტოთ ურთიერთობები, ჩვენ რუსეთთან გვინდა მართლა ნორმალური კეთილმეზობლური ურთიერთობები. და მაგრამ არა ჩვენი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე. აი ეს არ აწყობს რუსეთს და სწორედ ამიტომ აი ეს წვრთნები არის მიმართული იმისკენ, რომ მან გამოიყენოს ის შესაძლებლობა, თუ კი მას ამის შესაძლებლობას ჩვენ ქართველები მივცეთ და მოვიდეს დასახმარებლად, როგორც ამას დაგვირდა ბატონი ლავროვი, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, როგორც თავის დროზე 21 წელს ბორჩალოში აჯანყებულების დასახმარებლად მოვიდა წითელი არმია სხვადასხვა მხრიდან, აი ისევ დღესვე მოვიდეს, აი იტყვიან, რომ აი ქართველები ერთმანეთს ჭამენ
და ჩვენ ბუნებრივია ქართველი ხალხის ჩვენი ძმების გვერდით უნდა დავდგეთ და ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ეს არის რეალური საფრთხე. ბევრი რამ არის ჩვენზე დამოკიდებული. რუსეთის ინტერესებს უკავშირებთ თუ შიდა პოლიტიკურ პროცესებს? რუსული ძალების გაძლიერებას საზღვართან. რუსეთის ინტერესებს რომ არ დაუშვას თავისუფალი დამოუკიდებელი საქართველოს არსებობა და რამდენად შეძლებს რუსეთი აი ამ თავისი პოტენციალის რეალიზაციას საქართველოში ამაზე ეს დამოკიდებული მრავალმხრივ არა ყოველმხრივ მაგრამ მრავალმხრივ არის ჩვენზეც თუ ჩვენ როგორ მოვიქცევით გულისხმობთ ქართველები საქართველოს მოქალაქეები ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონ გიორგი გადაცემაში. მე ვფიქრობ თუ შესაძლებელია რომ ბოლოს თქვათ რომ ჩვენ სწორედ დღეს გვმართებს ჩვენ ერთიანობა იმისათვის რომ არ დაუშვათ რომ ტერი რომელიც უკვე ჩვენს სახში არის შემოსული კიდევ უფრო ღრმად შემოიჭრეს ჩვენს ქვეყანაში და ასეთ ცინიკურად ილაპარაკოს იმაზე რომ მას უნდა ზრუნვა ჩვენს ხალხზე და ჩვენ არ უნდა მივცეთ არავითარ შემთხვევაში იმის საფუძველი რომ ქვეყანა აირიოს, ქვეყანაში იყოს შფოთი და სწორედ როგორც არასდროს დღეს ჭირდება ჩვენ ქვეყანას მშვიდობა, სიმშვიდე, ეკონომიკური განვითარება და მოვლა იმ პრობლემებისა, რომელიც მისცემს საშუალებას ჩვენს თითოეულ მოქალაქეს, ხალხს და სახელმწიფოს დადგეს ფეხზე მყარად. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ ბატონ გიორგი გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველი თემის შეკითხვას პირდაპირ ეთერში ვიცე-პრემიერი გიორგი ბარამიძე პასუხობდა. დაგვალოთ და ჩვენ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით ეთერში და ამჯერად ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში ჟენევიდან გიგა ბოკერია საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე უპასუხობს. პირველი თემა კვლავ პირდაპირ ეთერშია. ჩვენი გადაცემის შეკითხვებს ჟენევიდან უპასუხებს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გიგა ბოკერია. ბატონ გიგა, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა. ბატონ გიგა, მადლობას მოგახსენებთ თქვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ ჟენევის მოლაპარაკების ამ რაუნდის შეფასება, რა შედეგი მიიღო ამ ორდღიანი მოლაპარაკებები თბილისმა? ჩვენ თვლით, რომ გუშინდელი სკანდალური სამარცხვინო საქციელის შემდეგ რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლების და მათთან დაკავშირებული სხვა მონაწილე პირებისა, ის რომ დღეს საერთოდ მოხერხდა შეკრება და გაგრძელდა ეს პროცესი, რომელსაც საქართველოს და მის მოკავშირეები და საერთაშორისო თანამეგობრობა დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, ეს პოზიტიური შედეგია იმ საწყისი პოზიციიდან, სადაც გუშინ ვიყავით. ის ფაქტიც, რომ ჩვენ დავიწყეთ ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხის განხილვა რაც გულისხმობს ახალ უსაფრთხოების არქიტექტურას, ანუ საქართველოს ეტაპობრივ დეოკუპაციას და საერთაშორისო სამშვიდობო საპოლიციო ძალების განლაგებას რუსეთის ფედერაციის კატეგორიული წინააღმდეგობის მიუხედავად, ესეც პოზიტიურია, რომ ეს დისკუსია ჟენევაში საათის უნდა მიმდინარეობდეს დაიწყო, მაგრამ ჩვენ ვერ დავხუჭავთ თვალს იმ ძალიან შემაშფოთებელ ფაქტზე, რომ ის რაც ჩვენ და ყველა სხვა მიხილა გუშინ იყო ძალიან გამჭვირვალე ცდელობა რუსეთის ფედერაციის მხრიდან, რომ ჟენევის პროცესის მეშვეობით დაეშანტაჟებინა, უпростоროდ მისი ჟენევის პროცესიდან წასვლის მუქარით დაეშანტაჟებინა საერთაშორისო თანამეგობრობა, კერძოდ კი დისკუსია გაეროში. ეს ძალიან შემაშფოთებელია, ამას გუშინ მიეცა თანათავმჯდომარეების შეფასება მათ გასვლას, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს არ არის საკმარისი და ეს ტენდენცია, რომ ჟენევა იქნას განხილული რუსეთის ფედერაციის მხრიდან როგორც მძევალი არის სახიფათო და არ შეუწყობს ხელს წინსვლას და რა თქმა უნდა საქართველოს მის მოკავშირეები და აქ მონაწილე საერთაშორისო ორგანიზაციები ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ამის შესრულება რუსეთის ფედერაციას მომავალში არ მივცეთ. ბატონ გიგა, გუშინდელი ფაქტი ამ თვალსაზრისით ძალიან შემაშფოთებელი იყო. ბატონ გიგა, თუმცა გუშინდელი დემარშის შემდეგ გენერალური მდივნის, გაეროს გენერალური მდივნის წინასწარი მოხსენების შინაარსის უпростоრად მის სათაურში ჩადებული ერთი დეტალის გახმაურება იქნა სეპარატისტებისა და რუსული დელეგაციის მხრიდან ერთგვარ კომპრომისად აღქმული და სწორედ ამის შემდეგ დაბრუნდნენ ისინი ჟენევის გაეროს ოფისში მოლაპარაკებებზე. როგორ უყურებს ამ ფაქტს თბილისი, ნიშნავს თუ არა ეს ერთგვარად მათი ინტერესების გათვალისწინებას? ანუ ზუსტად ამაზე ვსაუბრობ, რაც თქვენ რისი ციტირებაც მოვახდინეთ, რაც ისედაც საყოველთაოდ ცნობილი არის დადასტურება ამ ძალიან შემაშფოთებელი ილეთის თუ გნებავთ ასე ვიხმაროთ, ეს მხოლოდ ჩემი შეფასება არ გახლავთ, რომ ჟენევის პროცესი, რომელიც თავისთავად არის შედეგი პრეზიდენტ სააკაშვილის და პრეზიდენტ მედვედევის შორის მიღწეული შეთანხმებისა, პრეზიდენტ სარკოზის შუამავლობით, ევროკავშირის შუამავლობით და სადაც უნდა მოხდეს უსაფრთხოების და სტაბილურობის ახალი ზომების განხილვა და რისი მეშვეობითაც უნდა მოხდეს განმუხტვა იმ პრობლემის, რომელიც შეიქმნა რუსეთის ფედერაციის აგრესიის შემდეგ საქართველოში აგვისტოში გასული წლის, რუსეთის ფედერაციის მხრიდან განხილული არის როგორც ინსტრუმენტი იმისთვის, რომ სხვა თუნდაც მნიშვნელოვან ინსტიტუტში მათთვის სასურველი მიმართულებით ზეწოლა განახორციელონ.
ეს არის პრობლემა არა მარტო იმ თვალსაზრისით რა შედეგი მოყვა გაეროს გენერალ-მდივნის მოხსენებაში, ამაზე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ და მომავალში უფრო ცალად ვისაუბროთ, არამედ თვითონ ჟენევის პროცესის მიმართ, ისევე როგორც ზოგადად სამშვიდობო პროცესის მიმართ რუსეთის ფედერაციის დამოკიდებულების თვალსაზრისით. ეს არის შემაშფოთებელი, რაც თქვენ თქვით, არის დადასტურება ამისი. მეორე სიტყვა კომპრომისი აქ რა შუაშია, ეს აბსოლუტურად თავდაყირა დაყირებაა ყველაფრის. აქ უნდა ხდებოდეს რეალური დისკუსია და აქ უნდა მივიდოდეთ წინ. და საქართველოს ამისთვის ყველაფერს აკეთებს და ყველა სხვა მონაწილე ამისთვის არის მომართული. რუსეთის ფედერაციამ გუშინ მას შემდეგ რაც ჩემი აზრით, ჩვენი აზრით, მათ განიცადეს სრული იზოლაცია ეუთო საკითხთან დაკავშირებით და ეს არ უყვარს რუსეთის ფედერაციას, ასეთი ექსტრემალური ნაბიჯი გაადგეს, რომ თუ გინდათ რომ საერთოდ აქ ვიყოთ, მაშინ ჩვენ გვინდა გარკვეული ცვლილებები მოხსენებაში და ამადამ დროს გამოსვლა. ესეც არ არის ჩემი შეთქმულების თეორია, ეს ღიად ითქვა. ეს ძალიან შემაშფოთებელი, ეს იქნა დაგმობილი და მე ვთვლი რომ ამას შემდგომი რეაქციაც უნდა მოყვეს ასეთ საქციელს. კიდევ ერთხელ დავუბრუნდები ამ დოკუმენტს, ბატონ გიგა. ეს არის დავაკონკრეტოთ, მოდით, ეს არის როგორი შეფასება ეძლევა ამას თბილისის მხრიდან, რუსული ზეწოლისა და გავლენის რეალური შედეგი თუ რუსული დელეგაციის ინტერპრეტაცია? მე მოგახსენეთ ცდელობაზე რუსეთის ფედერაციის ღიაზე რომ ჟენევა დაუკავშირონ და მათი აქ მონაწილეობა გაეროს, რაც თავისთავად უკვე პრობლემაა. იმიტომ რომ ეს მიუთითებს იმაზე, რომ ამ პროცესში სრულფასოვანი მონაწილეობა და აქ რეალური ნაბიჯების განხილვა მათ არ სურდა, ყველაფერი ის რაც აქამდე ხდებოდა, არის ძალდატანებითი მასალა. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და როდესაც ასეთ ექსტრემისტულ სამარცხვინო საბჭოთა დიპლომატიის ტრადიციების საუკეთესო მაგალითების მსგავს ნაბიჯებს ხედავთ ჩვენ და ეს ყველასთვის შემაშფოთებელი იყო. რაც შეეხება შედეგებს და იმ მოხსენებას, რომელიც გაეროს გენერალ-მდივანმა გამოაქვეყნა, მიუხედავად გარკვეული პოზიტიური ასპექტებისა, რომელიც არის საერთო ჯამში, ჩვენ ვთვლით, რომ არის განსაკუთრებით გარკვეული მონაკვეთები, რომელიც არის არაადეკვატური და ძალიან სუსტი. შესაძლოა ვივარაუდოთ, მე არ მინახე ბევრი სპეკულაცია, რომ ეს არის მათ შორის ამ ზეწოლის შედეგი. ჩვენ უფრო ვრცელი გამოხმაურება გაეროს გენერალ-მდივნის მოხსენებას გვექნება სულ ცოტა ხანში საგარეო საქმეთა სამინისტროს. ჩვენთვის რა თქმა უნდა ყველაზე უფრო პრინციპიალური არის ის რეზოლუცია, რომელიც უნდა მიღებული იქნას ივნისში, ისევე როგორც საბოლოო ჩამოყალიბება ახალი უსაფრთხოების არქიტექტურისა, როგორც უკვე გითხარით, ეტაპობრივ დეოკუპაციასთან ერთად საერთაშორისო სამშვიდობო პოლიციური ძალების განლაგება საქართველოს დღეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ბატონ გიგა, მოდით მაშინ ჯერ პოლიციურ ძალებზე ჩაგეკითხებ და შემდეგ ისევ გაეროს მისიას დავუბრუნდეთ. თქვენ დასაწყისშიც ახსენეთ ეს საკითხი და კარგად ვიცით ყველა, რომ ეს არის ის საკითხი, რომლის გატანას ძალიან დიდი ხანია ითხოვს ქართული მხარე. რამდენად შეინიშნება პროგრესი ჟენევის მოლაპარაკების ფორმატში ამ საკითხი, რამდენად წინ მიიწევს ეს საკითხი, რომ კონფლიქტურ რეგიონებში მართლაც ჩადგნენ საერთაშორისო sapolicio ძალები? როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს სხდომა მიუხედავად ზოგიერთი შემდგომში გაკეთებული უფრო ასეთი კომენტარებისა იყო პირველი სხდომასაც კერძოდ ამ საკითხს დაეთმო პირველი რაუნდი დისკუსიის. ბუნებრივია აქამდე ყოველთვის საქართველოს აყენებდა ამ საკითხს, აგვისტოს რუსულ აგრესიამდეც ბუნებრივია ეს იყო ჩვენი ამოცანა და აგრესიის შემდეგ არაერთ გზის ყველა შესაძლო ფორუმზე საკითხი დგებოდა და აქაც ჟენევაში ჩვენ საკითხი ვახსენეთ, მაგრამ ეხლა ეს სხდომა მიეძღვნა ახალ უსაფრთხოების ზომებს, ახალ უსაფრთხოების არქიტექტურას და მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო სწორედ ამ კონკრეტული ყველაზე საკვანძო ასპექტის განხილვა, რასაც სამწუხაროდ კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდა განხილვასაც კი რუსეთის ფედერაცია, ბუნებრივია მიუხედავად ამისა ის იქნა განხილული და თითქმის ყველა სხვა წარმომადგენელს მე აქ არ გულისხმობ რუსეთის ფედერაციასთან დაკავშირებულ სხვა წარმომადგენლებს მარიონეტული რეჟიმებიდან ჰქონდა პოზიტიური შეფასება ამ მიმართულებით მუშაობის გაგრძელების და ჩვენ ვთვლით რომ ჟენევაში და სხვა ფორუმებში, მაგრამ ჟენევაში როგორც ერთ-ერთ მთავარ სადისკუსიო ადგილში ჩვენ შემდეგ სხდომაზე უკვე უნდა დავიწყოთ კონკრეტული დოკუმენტების განხილვა, მოდელების როგორ და რა ეტაპებით უნდა მოხდეს ამ სამშვიდობო sapolicio ძალების განლაგება. ეს არ ნიშნავს, რომ ეს იქნება ადვილი პროცესი და რუსეთის ფედერაცია ადვილად დათმობს პოზიციებს. ამის ილუზია ჩვენ არ უნდა გქონდეს და არც წარსულში არ გქონია. ეს იქნება რთული ბრძოლა, მაგრამ ჩვენ ყველა ინსტრუმენტი უნდა გამოვიყენოთ და ამას ვაკეთებთ კიდევაც ჩვენ მოკავშირეებთან ერთად. კონკრეტული წინადადებებიც არის მზად, კერძოდ მაგალითად თუ საუბრობთ დასავლეთ ოკუპაციის ზონაზე, აფხაზეთზე, ჩვენ ვთვლით რომ აქ პირველ ეტაპზე უნდა მოხდეს დეოკუპაცია სრული და დემილიტარიზაცია გალის რაიონის და ოჩამშირის რაიონის და ზემო აფხაზეთის კოდორის და აქ მოხდეს განლაგება სამშვიდობო საპოლიციო ძალებისა. ეს
როგორც თქვენ თვითონ შეამჩნევთ, არ არის რაც მაქსიმალისტური პოზიცია იმისთვის, რომ რაც გამოუვალ მდგომარეობაში ჩავაყენოთ სამხედრო კონფლიქტის და აგრესიის შემდეგ მოწინააღმდეგე, ეს არის მცდელობა, რომ მოხდეს სრული სტაბილიზაცია ვითარების. ეს სამშვიდობო საპილოტო ძალები იდგნენ იმ ადგილებში, სადაც არიან ეთნიკური უმცირესობა ქართველებისა დასახლებული, იქ არ არის არანაირი შიდა პრობლემა. პრობლემა არის გარედან თავსმოხვეული დევნა, გარედან თავსმოხვეული პასპორტიზაცია, გარედან თავსმოხვეული ძალით ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის ჯარში წაყვანა, მუდმივი ძალადობა, ეს არის პრობლემები. ეს არის თავსებადი იმ ვალდებულებასთან, რომელსაც რუსეთის ფედერაცია დღემდე არ ასრულებს, ეს იქნება და პირველი ნაბიჯი დეოკუპაციის, ანუ ომამდე პოზიციებზე გასვლის და ეს, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე შეინარჩუნებდა ეგრეთ წოდებულ რეჟიმებს, რომელიც არის სოხუმში, ამ შემთხვევაში სოხუმში და არ იქნებოდა ასეთი, ვთქვათ, რასაც უძახიან 0-3 შეთავაზება, რომ ან ყველაფერი, ან არაფერი, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობდა სტაბილურობას არაოკუპირებულ ტერიტორიაზე საქართველოსი და მათ შორის განმუხტვას ყველანაირი დაძაბულობისა იმისთვის, რომ სამშვიდობო პროცესი ეფექტურად გაგრძელდეს და ყველა ნამდვილი საფრთხეები და ნამდვილ საფრთხეებში მოგულისხმობ რუსულ საფრთხეს და მოგონილი საფრთხეები, რაზეც ხშირად საუბრობენ ხოლმე ჩვენი მეზობლები ჩრდილოეთიდან, ქართულ საფრთხეზე თავდასხმის, ყველა შემთხვევაში იქნებოდა მოხსნილი ყველასთვის, თუ კი ვინმე საერთოდ ჯერა ამისი. ბატონ გიგა, მოდით ანალოგიით ამ შემთხვევაში ამ საკითხზე კონკრეტული დოკუმენტია შეთავაზებული, ხოლო ზუსტად იგივე ანალოგიით მოვქმედოთ აღმოსავლეთის ოკუპაციის ფრონტზე, სადაც ეტაპობრივად იმ პოზიციებზე, რომელიც უნდა დატოვონ პირველ რიგში რუსეთის საოკუპაციო ჯარებმა, მოხდეს სამშვიდობო საპოლიციო ძალების განლაგება და გაგრძელდეს სამშვიდობო პროცესი და უფრო ადვილი იქნება ამ დაძაბულობის მოხსნის შემდეგ სამშვიდობო პროცესის გაგრძელება. ჩვენი პოზიცია ასეთი არის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დღევანდელი პოზიტიური გამოხმაურების ფონზე, სხვა გამოხმაურების ფონზე ჩვენი მოკავშირეების საერთაშორისო ორგანიზაციის პოზიცია იქნება დადებითი. კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, ჩვენ სიმართლეს ყოველთვის თვალი უნდა გავუსწოროთ. მაშინაც კი, როდესაც შეიძლება ვინმეს ჰქონდა უფრო სწრაფი წინსვლის ილუზია, უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის გრძელი ბრძოლა, მაგრამ ამ ბრძოლაში უნდა ვიყოთ თანმიმდევრულები და უნდა გავაგრძელოთ შენარჩუნება იმ თავისუფლების, რომელიც აქამდე მოვიტანეთ და ამას სჭირდება თანმიმდევრული ყოველდღიური ბრძოლა. ნებისმიერი წინამდებობის მიუხედავად და ამას ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ. ბატონ გიგა, რადგან ბრძოლაზე ვსაუბრობთ, რა რესურსი აქვს საქართველოს იმისათვის, რომ ამ კონკრეტული კითხვით ისევ დავბრუნდები გაეროს გენერალური მდივნის მოხსენებას, დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემაც გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს მთავარი დიპლომატიური ბრძოლა ჯერ კიდევ წინა აქვს, მაშინ, როდესაც გაეროში უნდა იქნეს მიღებული რეზოლუციის საბოლოო ვარიანტი. დღეს გაეროში საქართველოს ელჩმაც განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი გაეროს რეზოლუციით შესაძლოა ეჭქვეშ დადგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ამ შემთხვევაში საქართველო თავად დააყენებს მისიის მანდატის შეწყვეტის საკითხს. რამდენად მოსალოდნელია პროცესები ასე განვითარდეს? იმედი მაქვს, რომ არა. თქვენ დასვით კითხვა რა ინსტრუმენტები აქვს. პირდაპირ გაგებით საქართველო არ არის უშიშროების საბჭოს წევრი მოგეხსენებათ. არც მუდმივ მოქმედი, რა თქმა უნდა და არც დროებითი ამჟამად. ამიტომ აქ ჩვენი მოკავშირეები არიან წარმოდგენილი და სწორედ მათ მოუწევთ ჩვენი მხარდაჭერის კიდევ ერთხელ განხორციელება, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მას ექნება ადგილი. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს მხარდაჭერა, ეს ყველას კარგად უნდა ესმოდეს, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს არის ჩვენი ქვეყანა და აქ მე რაღაც ალტრუიზმზე არ ვსაუბრობ, ჩვენთვის სწორედ ამიტომ ეს პირველ რიგში მნიშვნელოვანი, მაგრამ ზოგადადაც ამ აგრესიის შემდეგ აგვისტოში წყდება ამ მონაკვეთზე ისტორიისა ბედი ევროპული უსაფრთხოება როგორი გზით განვითარდება. მოახერხებს თუ არა ქვეყანა, რომელმაც გამოიყენა ძალა და ეთნიკური წმენდა ამ გზით ტრადიციული გავლენის სფეროების აღდგენას. ჩვენ ძალიან კარგად მოვისმინეთ შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტისგან, ახალი საგარეო მდივნისგან, ისე როგორც ყველა სხვა საკვანძო ევროპული ქვეყნისგან, ევროკავშირისგან კატეგორიული და პრინციპული მიუღებლობა ამ რუსული კონცეფციის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი წითელი ხაზი არის. ეხლა ამას სჭირდება მატერიალიზაცია და განხორციელება კონკრეტულ ნაბიჯებში და ერთ-ერთი ასეთი საკითხი არის სწორედ რეზოლუცია, ეს რეზოლუცია და მომავალი რეზოლუციები და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ აქტიური საგარეო დიპლომატიის მეშვეობით, ჩვენს მოკავშირეებთან კონტაქტის მეშვეობით, რათა ეს პოზიცია დავიცვათ. რაც შეეხება იმ უკიდურეს ზომას, რაც თქვენ ახსენეთ, რაც ჩვენ ელჩმა ახსენა, ბატონო ლომაიამ, რა თქმა უნდა, საქართველოს არაპირებს, რომ გაიმეოროს ის შეცდომა, თუ ის იძულებითი შეცდომა, მე არ მინდა ძალიან კაცრი იყო წარსულში მომხდარი მოვლენების მიმართ, რომელიც მოუწია მაშინდელ საქართველოს ხელისუფლებამ 90-იან წლებში, როცა მართლაც ძალიან ძიმე მდგომარეობაში მყოფი ხელისუფლებისთვის, მე გულისხმობ შევარდნაძის პრეზიდენტობას,
ომის პირველი ომის შემდეგ, ორივე ფრონტზე, ძალიან მძიმე დარტყმების შემდეგ მოუწია დათანხმება ისეთ ფორმატებზე და ადვილად დაყოლა ისეთ ფორმატებზე, რაც ჩვენმა მტერმა წლების განმავლობაში თანმიმდევრულად გამოიყენა საქართველოს განვითარების საწინააღმდეგოდ მუდმივი შანტაჟისთვის, როცა უნდა ტემპერატურის აწევისთვის, როცა უნდა დაწევისთვის და როცა დაინახა რომ საქართველოს მართლად გება ფეხზე და ვითარდება, ძალიან მძიმე დარტყმის განსახორციელებლად სულ ბოლოს. თუმცა იქამდეც მრავალი ასეთი ტალღა იყო. ჩვენ როგორ რთულ მდგომარეობაში არ უნდა ვიყოთ, არ ვაპირებთ რომ შემდეგ თაობებს დაუტოვოთ ამ ტიპის პრობლემა, როდესაც ადვილი იქნება ამით манипуლირება, თან ადვილი იქნება ისე რომ არავის ეს თვალში ძალიან არ მოხდეს. და არც საერთაშორისო განჯის საგნად არ იქცეს. მაგრამ ეს არის ის სცენარი, რომელიც მე იმედი მაქვს, ჩვენი იმედი გვაქვს, არ განხორციელდება. იმავე მოხსენებაში გაეროს გეომდივნის ამ ჩვენთვის მიუღებელი, არაადეკვატური და სუსტ ნაწილებთან ერთად არის ციტირება იმისი რომ ეს არის მისია საქართველოში პირველ პარაგრაფში მე არ მინდა რომ ამით რაიმე თვითკმაყოფილება გამოვხატო და ასევე ციტირება იმ რეზოლუციებისა რომელშიც პირდაპირ და ექსპლიციტურად არის საუბარი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე ეს არ არის საკმარისი ჩვენი აზრით ახალმა რეზოლუციამ არა მარტო უნდა შეინარჩუნოს ეს პოზიცია არამედ უნდა ადეკვატური ინსტრუმენტები შემოგთავაზოს და დაადგინოს იმისთვის რომ მდგომარეობა განიმუხტოს და ჩვენს მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ან მათ მახლობლად, მთელ საქართველოს, ქართულ სახელმწიფოებრიობას და სამშვიდობო პროცესს ჰქონდეს შანსი რეალური წინსვლისა და არა ისეთის, რასაც ჩვენ ხედავდით რუსეთის ბოლო აგრესიამდე წლების განმავლობაში. ბატონ გიგა, ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა გამომდინარე იქიდან რომ მუშაობთ პირდაპირ ჩართვის რეჟიმში და თქვენ იმყოფებით საქართველოს ფარგლებს გარეთ, მე მინდა მოვასწროთ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე საუბარი. ნატოს მიმდინარე წვრთნების გამო ცნობილია, რუსეთმა მიიღო გადაწყვეტილება სამხედრო სწავლებებში კავკასია 2009-ში შეიტანოს გარკვეული კორექტივები. მსგავსი სამხედრო წვრთნები გახსოვთ კარგად ტარდებოდა ჩრდილოეთ კავკასიაში საქართველოს საზღვრების მახლობლად, ასევე გასულ ზაფხულს ივლისში, რასაც შემდგომ მოყვა სამხედრო აგრესია. ეს დღეს არის რეალური საფრთხე თუ რუსული მუქარის პოლიტიკის გაგრძელება? მე ვთვლი, რომ ისეთი მეზობლის პირობებში, როგორც რუსეთის ფედერაცია და იმ დამოკიდებულების პირობებში, როდესაც რუსეთის ფედერაცია სამწუხაროდ დღემდე არ სურს შეეგუოს თვით ფაქტს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს არსებობისა და ჩვენი სუვერენიტეტისა, საფრთხის უგულებელყოფა მთლიანად არასერიოზული იქნება. ყოველთვის არსებობს საფრთხე, მაგრამ თქმა იმისი, რომ ჩვენ დგევართ ამჟამად ფართომასშტაბიანი იმავე ტიპის ინტერვენციის საფრთხის წინაშე როგორც იყო აგვისტოში შარშან ჩემი აზრით სერიოზული გადაჭარბება იქნებოდა ჩვენ გვაქვს ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება ეს არის ევროკავშირის მონიტორინგის მისია საქართველოში რომელიც არაძლევს შესაძლებლობას რუსეთის ფედერაციას შექმნას ახალი ლეგენდა ანუ როგორც მინიმუმ ურთულებს სერიოზულად ამოცანას მათ შორის აქაც ჟენევაში ნებისმიერ მომენტში როდესაც რუსეთის ფედერაცია შეეცდება რომ წამოაყენოს ეს ქართული საფრთხის თაობაზე ახალი სქემა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ მოусმინოთ ევროკავშირის დამკვირვებლების მისიას რომელიც პირდაპირ შემიძლია თქვა ძალიან მკაფიოდ ვიძახის რომ ყველა ფაქტი მოყვანილი ამისი არის სიცრუე ეს ურთულებს რუსეთს ამ პოზიციას რა თქმა უნდა ისე როგორც ამ პოზიციას რუსეთს ურთულებს ის რეაქცია რომელიც მოყვა აგვისტოს შემოჭრას რეაქცია საერთაშორისო რეაქცია ქართული ხალხის ამიტომ მე ვთვლი რომ ამის ალბათობა ძალიან დაბალი არის დღევანდელ პირობებში განსაკუთრებით იმ საკვანძო განცხადებების და პოზიციის შემდეგ რომელიც ახალმა ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციამ დააფიქსირა და თავად ის ფაქტი რომ PFP-ს, NATO PFP-ს უფრო ზუსტები რო ვიყოთ წვრთნები საქართველოს ჩატარდა ყველა მუქარის მიუხედავად არის სიგნალი იმისი რომ ეს მუქარა იმისი რომ ეს არის თურმე დახურული ზონა არის რუსეთის რაც უკანა ეზო არ არის მიღებული თავისუფალი სამყაროს მიერ და სწორედ ამაში არის მნიშვნელოვანი შემაკავებელი ფაქტორი საქართველოს სუვერენიტეტის დასაცავად. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ფხიზლად, ყველაზე უარესისთვის ყოველთვის უნდა იყოს მზად, მაგრამ ამავე დროს ხელოვნურად რაც პანიკის აწევა უსაფუძვლო არის, იმიტომ რომ დღეს ამ თვალსაზრისით მეტი შემაკავებელი ფაქტორები გვაქვს. ამ ტიპის წვრთნებს სამწუხაროდ რუსეთი ყოველწელს ატარებს, ამ ტიპის მუქარების უგვესმის, უნდა კარგად გავიგოთ, რომ რუსეთის რეაქციას ამ NATO PFP-ს წვრთნებთან დაკავშირებით იწვევს არათავისთავად რაიმე საფრთხე ამ წვრთნების. სწორედ ის, რომ ყველა ამ აგრესიული ნაბიჯის მიუხედავად დასავლეთი ჩვენი მოკავშირეები არ იქნენ დაშინებულნი, რომ თქვათ მოხდარიყო მიღება ამ ძალიან
სახიფათო კონცეფციის, სახიფათო საქართველოსთვის სპეციალად და მთელი ევროპული უსაფრთხოებისთვის უფრო საშუალოვადიან ან გრძელვადიან ასპარეზში, რომ ეს ტერიტორია დახურულია, რახან რუსეთმა ამ ტერიტორიას დაადო ხელი და ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფო, ქართული მოქალაქეების განვითარება და ნორმალური თავისუფალი ცხოვრება შეუძლებელი არის. ეს არის მიუღებელი ჩვენი მოკავშირეებისთვის, რა თქმა უნდა, მთელი ჩვენი ხალხისთვის და სწორედ ამ გზას გააგრძელებს საქართველო და ამ გზას გააგრძელებს თავისუფალი სამყარო ევროპა, ევროატლანტიკური სივრცის ქვეყნები. ეს არის ჩვენი არჩევანი, გრძელვადიანი არჩევანი და ამას ვერ შეცვლის ვერანაირი მუქარი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიგა, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველი თემის შეკითხვებს ჟენევიდან პირდაპირ ეთერში საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გიგა ბოკერია პასუხობდა. ჩვენ კი საუბარს განვაგრძობთ სტუდიაში, ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროებით საპარლამენტო კომისიის თავმჯდომარე შოთა მალაშხე. ბატონ შოთა, საღამომშვიდობის. დღეს გვიწევს რამდენიმე საკითხს ერთდროულად საუბარი, ეს არის რუსეთის მიერ დაგეგმილი წვრთნები და ამ წვრთნებში კორექტივების შეტანა, ჟენევის მოლაპარაკებები და გაეროს გენერალური მდივნის წინასწარი მოხსენება, რადგანაც ბატონ გიგასთან ბოლო რამდენიმე შეკითხვა დავსვით რუსეთის მიერ კორექტივების შეტანაზე, დაგეგმილ წვრთნებზე, მოდით ჩვენ საუბარი სწორედ ამ თემით დავიწყოთ. თქვენ როგორ ვფიქრობთ, ეს არის დაშინების პოლიტიკა თუ რეალური საფრთხე, რომლის წინაშე ისევ შეიძლება დადგეს საქართველო? რუსეთის მხრიდან ეს არის დაშინების პოლიტიკა, ის გაღეზიანებულია ნატოს წვრთნებით, მისთვის რეალურად ხედავს, რომ საერთაშორისო საზოგადოებრიობამ არაფერი შეცვალა საქართველოსთან მიმართებაში, ის ელოდებოდა, როგორც თვითონ ლავროვმა განაცხადა, რომ ამ საომარი მოქმედებების შემდეგ ნატოში ინტეგრაცია შეჩერდებოდა, ხედავს, რომ ეს არ შეჩერდა, პირიქით საერთაშორისო ორგანიზაციებმა ტონი გაამკაცრეს რუსეთთან მიმართებაში. ამიტომ მისგან ყველანაირი პროვოკაციები მოსალოდნელია, მაგრამ მისი შესაძლებლობები ამ ეტაპზე არის საკმაოდ შეზღუდული, როგორც ფინანსურად, ასევე საერთაშორისო საზოგადოებრიობიდან გამომდინარე. ამიტომ ის რეალურად რაიმე ქმედით ღონისძიებას ფართომასშტაბიანს ვერ გარისკავს, შეიძლება მცირე პროვოკაციები მოაწყოს, ამასთან ერთად მისი იმედი, რომ საქართველოში დედაქალაქში აირეოდა სიტუაცია, ამანაც არ გაამართლა. აქ ჩვენ ხშირად საუბრობთ, რა ვარიანტი არსებობს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევის. ერთადერთი ვარიანტი არსებობს, ეს არის ის, თუ საქართველოში იქნება ისეთი ხელისუფლება, რომელიც ცნობს ამ ორი სუბიექტის დამოუკიდებლობას. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერანაირი გაერო, ვერანაირ რეზოლუციას ვერ მიიღებს, სადაც არ იქნება დაცული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. გაეროს რეზოლუციას გადავედით აუცილებლად, შოთა მე მინდა ისევ რუსულ წვრთნებს დაუბრუნდე. ანუ ჩვენ დღეს შეგვიძლია დიდი ალბათობით გამოვრიცხოთ საფრთხე იმისა, რომ ქვეყანა ისევ არ დადგეს შარშანდელი მოვლენების, მსგავსი მოვლენების განმეორების საფრთხის წინაშე. ჩვენ ესე იგი აგვისტოს აგრესიამდე ვამბობდით ხშირად ეთერში, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ხშირად ვაფიქსირებდით, რომ რუსეთის აგრესია რეალური იყო და ეს მოსალოდნელი. დღეს ამ ეტაპზე ეს არის სურვილი, მაგრამ შესაძლებლობა რუსებს ამ თვალსაზრისით რეალურად არ აქვთ. აგვისტოს აგრესიის დროს მათ ჰქონდათ ფინანსური უზრუნველყოფა, იყო ადმინისტრაცია ცვლილებების მოლოდინში ამერიკაში, იყო არაცალსახა დამოკიდებულება საქართველოს აგრესიის შესაძლებლობასთან თვალსაზრისით ევროპული სახელმწიფოებიდან. დღეს ეს ყველაფერი აბსოლუტურად შეცვლილია ეს ჩანს რუსეთის რიტორიკიდან, იმიტომ რომ რუსეთი ზუსტად იმენაზე ესაუბრება ევროკავშირს, ეუთოს, ნატოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა ენაზეც ესაუბრებოდა ის აგვისტოს წინ საქართველოს. ანუ ამ ეტაპზე მას საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს ამ საერთაშორისო ორგანიზაციებთან. რაც შეეხება გაეროს გენერალური მდივნის წინასწარ მოხსენებას და მის შინაარს, ეს არის მე მინდა თქვენს დაგისვათ ის კითხვა, რაზეც საუბრობთ ჩვენი გადაცემის პირველი და მეორე ნაწილის სტუმრებთან, ეს არის ერთგვარი დამოკიდებულების შეცვლის ნიშანი თუ რუსული გავლენა გაეროზე და მისი ინტერესების გათვალისწინება. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ 6 თვის განმავლობაში რუსეთი იქნება უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე, ამ თვალსაზრისით მას რაღაც ბერკეტები რეალურად ხელში უჭირავს, მაგრამ საქმე ის არის, რომ რაც შეეხება პრინციპს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევასთან დაკავშირებით ამის მოლოდინი ექნებათ ნურც რუსეთიდან, ნურც მარიონეტულ რეჟიმს, ეს არის გამორიცხული, რადგან ამ საერთაშორისო ნორმის დარღვევის ერთადერთი ვარიანტი შეიძლება არსებობდეს სამართლებრივ დონეზე და ეს არის, როდესაც ერთი ერი უწყობს მეორე ერს ეთნოწმენდას და გენოციდს და ჩვენ შემთხვევაში ეს პირიქით იყო აფხაზეთთან დაკავშირებით გვაქვს 3 ეუთოს დოკუმენტი, სადაც საუბარია სწორედ ქართველების ეთნოწმენდაზე, დღეს ცხინვალის რეგიონში საუბარია ასევე ქართველების ეთნოწმენდაზე, ამიტომ გაერო ვერანაირად ვერ მიიღებს რეზოლუციას, სადაც ჩაწერილი და წახალისებული იქნება ეთნოწმენდა.
ამის გარდა აქ არის ისეთი სახელმწიფოები, რომლებსაც ვეტოს უფლება აქვს, რომელიც ჩვენი მეგობრები არიან და უშუალოდ ამერიკის შეერთებული შტატები, მას აქვს გაფორმებული ქარტია საქართველოსთან, რომელიც ცნობს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე ჩინეთს შიგნით სახელმწიფოში, ტაივანში, ჰონკონგში აქვს სერიოზული პრობლემები და ის ვერ დაუშვებს სხვა სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას და უამრავი ფაქტორი მოქმედებს ჩვენ დასასრულებლად. ეს ფაქტორი, ეს დეტალი გასაგებია ბატონშვილ, მაგრამ რა რესურსი აქვს საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობას, რომ თუნდაც რეზოლუციის საბოლოო ვარიანტში საქართველოს სახელმწიფო ინტერესებისათვის არასასურველი პუნქტების ჩადება არ დაუშვეს. აი სწორედ ეს არის, ეს არ არის ისეთი მოხსენება, სადაც წერია ის, რომელიც დაუშვათ ჩვენთვის მიუღებელია. აქ წერია ისეთი, არ წერია უბრალოდ ის საკითხები, რომლებზეც უნდა გამახვილებულიყო ყურადღება. მაგალითად, არ არის შეფასებული საომარი მოქმედებები და აგრესია, არ არის საუბარი ჩანაცვლების მექანიზმზე. შარშან ამ დროს პან კი მონის მოხსენება იყო საკმაოდ კომპაქტური, საკმაოდ გააზრებული, სადაც უკვე დევნილების დაბრუნების მექანიზმზე იყო საუბარი, რომელიც უკვე სექტემბრიდან უნდა განხორციელებულიყო. ამიტომ ჩვენ, როდესაც გვაქვს გარკვეული წყენა ამ მოხსენების მიმართ, არა იმიტომ, რომ აქ რამე საქართველოს საწინააღმდეგო პრინციპი დაირღვა, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ველოდებოდით, რომ ამ ორგანიზაციაში საბოლოო რეზოლუციები, საბოლოო დასკვნები გააზრებული იქნებოდა და მივიღებდით საბოლოო გადაწყვეტილებას. სწორედ საერთაშორისო სამართალზე დაყრდნობა, სწორედ ზოგადი პოლიტიკური ინტერესების გათვალისწინება და ჩვენი მეგობრების ძალისხმევა განაპირობებს იმას, რომ რეზოლუცია იქნება სწორედ ისეთი, მაგრამ ამ ეტაპზე მაგრამ წინასწარი მოხსენების შინაარსი ნებავთ მისი სათაური, რამაც გამოიწვია კმაყოფილება განსაკუთრებით რუსული დელეგაციის, რამდენად გვაძლევს ამის საფუძველს. ეს სინამდვილეში არის საკმაოდ მოჩვენებითი, რუსეთს აქ კმაყოფილების გრძნობა ტყუილა აქვს, მათთვის სასარგებლო აქ რეალურად არ წერია არაფერი. ამას ქვია მისია, მაგრამ მისია არის საქართველოში, რადგან სხვა სახელმწიფოს გაერო არ ცნობს, ამიტომ გამორიცხულია სხვა სახელმწიფოზე იყო საუბარი. გარდა ამისა, ამ რეზოლუციაში, ამ მოხსენებაში ჩაწერილია ის რეზოლუციები, სადაც ცალსახად წერია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, მისი სუვერენიტეტი. გარდა ამისა, აქ წერია სარკოზი მედვედევ სააკაშვილის ხელშეკრულებაზეა საუბარი, რომელიც რუსეთმა მკვდარ ხელშეკრულებად გამოაცხადა. აქ არის საუბარი სწორედ 12 კილომეტრიან უსაფრთხოების ზონაზე და შემდეგ კიდე მეორე 12 კილომეტრიან უსაფრთხოების ზონაზე, სადაც დემილიტარიზაციის პროცესი უნდა დაიწყოს და სწორედ ესაა ჩვენი ამოცანა აქ სამშვიდობო პროცესების მართვა. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს 24 კილომეტრიანი ზონა უკვე პრაქტიკულად ოჩამჩირემდე მიდის. ამიტომ სწორედ ამ საკითხების გადასაფარავად, რომ აქ ჩვენ მეტი პოზიტივი გვექნებოდა, ამასთან ჟენევის ფორმატით დაემატებოდა, სადაც ჩვენ ამ საერთაშორისო ყველაზე დიდ სტრუქტურაში დავაყენეთ უკვე ჩანაცვლების საკითხი, ეს საკითხები რო გადაეფარა რუსეთს, ამიტომ მან მას მედიის მეშვეობით გარკვეულწილად გადაფარა ეს პროცესები, წავიდა გარკვეულ პროვოკაციაზე, ჩაშლაზე ვითომ მოლაპარაკების და გარკვეულწილად უნდა ითქვას, რომ ჟენევის ფორმატის ეფექტურობა მაინც მეტნაკლებად ჩაშალა, თუმცა 5 კვირაში მეორე სხდომა გაიმართება, სადაც ის საკითხები, რომელიც ჩვენ უკვე დავაყენეთ, ხელახლა იქნება დაყენებული და ჩვენ თანმიმდევრულად იმ საკითხებს, რომლებიც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, აუცილებლად გავიტანთ. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჟენევის ფორმატი ამ 5 რაუნდის შემდეგ არის საკმაოდ ეფექტური და საქართველოს შეძლებს იმ საკითხების გადაწყვეტას, რასაც უკვე რამდენიმე დღე აყენებს. გნებავთ საერთაშორისო საპოლიციო ძალების ჩაყენება, რასაც ბატონი გიგა ბუკერიაც ამბობდა, რომ ეს იქნება საკმაოდ რთული და ხანგრძლივი პროცესი. რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღეთ წინა სხდომაზე, ეს იყო პრევენციის საკითხი ბუფერულ ზონებში. ეს უკვე განხორციელების მექანიზმები უნდა შევიმუშაოთ ადგილზე და ესეც გარკვეულწილად შეფერხებულია. ეხლა მეორე საკითხს წამოვწევთ და ეს არის პოლიციური სტრუქტურის დამატება. შემდეგ ამ გადაწყვეტილებასაც მივიღებთ, ამას უკვე გავამაგრებთ გაეროს რეზოლუციით და შემდეგ უკვე აღსრულების მექანიზმებზე დავიწყებთ. ანუ ჩვენ პრაქტიკულად ყველა ფრონტს ვიყენებთ იმისთვის, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპობრივად ყველა საკითხები დავაყენოთ, შემდეგ ამ საკითხების სრული უტილიზაცია მოხდეს კონკრეტული შესრულების მექანიზმის დონეზე, მაგრამ ამას ყოველთვის პრობლემები ექნება. მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი გაიწერება და აღსრულებაზე გადავა, მაშინ უკვე ამის შეფერხება რეალურად რუსეთს შეეძლება. ამიტომ ის კიდე ახლა ახალი იყო ჩრდილოკავკასიური მომენტის გამოყენება, თქვენ ნახეთ კადიროვი ჩაიყვანეს და ის ისევ საქართველოზე საუბრობდა.
ანუ რეალურად ხედავს რუსეთი, რომ ეს პროცესი მის კონტროლს გარედან გადის, ასეთ პროვოკაციებს ის ხშირად ვერ მოაწყობს და სერიოზული პრობლემები ექნება ქვეყნის შიგნითაც. როდესაც გადაწყვეტილებების აღსრულების აუცილებლობაზე ვსაუბრობთ, ბატონ შოთა, თქვენ ახსენეთ საუბარში, რომ რუსეთს დღემდე არ შეუსრულებია აგვისტოსში დადებული შეთანხმება პრეზიდენტ მედვედევის, სარკოზისა და სააკაშვილის ხელმოწერით. დღემდე არ სრულდება ბოლო დროს მიღწეული არც ერთი შეთანხმება. გავიხსენოთ ისიც, რომ ევროკავშირის დამკვირვებლებიც ვერ ახერხებენ სრულად დაფაროთ ის ტერიტორია, რა ტერიტორიაზეც მათ უნდა აწარმოონ მონიტორინგი, უსაფრთხოების ზონაც ახსენეთ და როდესაც უნდა იყოს დაცული უსაფრთხოების ზონაზე შეზღუდული შეიარაღება, ამ დროს ჩვენ გვაქვს სურათი, რომ რუსეთი ისევ აძლიერებს თავის შეიარაღებს. ანუ ჩვენ არ გავხდარვართ მოწმენი იმისა, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში რუსეთს შეესრულებინოს აღებული ვალდებულებები. რა გარანტიები გვაქვს დღეს იმისათვის, რომ გნებავ ჟენევის ფორმატში მიღებული გადაწყვეტილებები იქნება შესრულებული? ჩვენთვის თავარი მიზანია, რომ ყველა საერთაშორისო დონეზე ჩვენ ვიყოთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად. თუ ამოვალთ რუსეთის დოქტრინიდან, რომელიც პრაქტიკულად მთელ მსოფლიოს მტრის ხატად იხატავს, იგივე საქართველოსთან მიმართებაში, იგივე ბალტიისპირეთთან მიმართებაში, იგივე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან მიმართებაში, ამ მილიტარისტულ პოლიტიკას რუსეთი ვერ გაუძლებს პრაქტიკულად. მას მოკავშირეები მსოფლიო არენაზე არ აყავს. ეს არის ნიკარაგუა და თვითონ რუსეთი. თქვენ ხედავთ პალესტინის სახელმწიფოებრიობის შექმნაზეა საუბარი, ამდენად ხამაზიც ალბათ ხელიდან გამოეცლება რეალურად რუსეთს. ამიტომ მისი შესაძლებლობები ამ თვალსაზრისით და ფართო ფრონტის გაშლა მთელი მსოფლიოს თვალსაზრისით მისთვის ამ ეტაპზე არის პრაქტიკულად წარმოუდგენელი. ჩვენ თავარია სწორი ფორმულით მოქმედებთ. ეს არის ის, რომ მსოფლიო ჩვენთან ერთად ამ ტერიტორიებზე, კონფლიქტურ რეგიონში წყვეტს ადამიანის უფლებების დარღვევას და მის ლიკვიდაციაზე მუშაობს. ჩვენ არ დაუშვებთ მსოფლიო საზოგადოებრიობასთან ერთად, რომ 21 საუკუნეში სანქცირებული იყოს ეთნოწმენდა და წახალისებული იყოს ეთნოწმენდა. ამ პროცესს ალტერნატივა არ აქვს. ეს მოხდება დღეს, ხვალ ჟენევის ფორმატში თუ ზეგ მიიღებს გაერო ამასთან გადაწყვეტილებას, ამას ზუსტად აუცილებლად ვერ ვიტყვი, მაგრამ დასაყრდენი ამ თვალსაზრისით გარე დონეზე რუსეთს არ აქვს, შიგნით ხედავთ მან ვერაფერი პრაქტიკულად ვერ მოახერხა, თუმცა იყო მცდელობები და გარკვეული პოლიტიკური წრეები საუბრობდნენ იმის თაობაზეც, რომ ჩვენ დავაშავეთ, რომ არ ვცანით აფხაზეთის და ცხინვალის დამოუკიდებლობა და ეხლა შეიძლება უკვე გვიანიც იყოს, მაგრამ ეს თეორიები ბჭყალებში, რა თქმა უნდა, საქართველოში ვერ იბოგინებს, ამას არანაირი გასავალი ქართულ სივრცეში, პოლიტიკურში და საზოგადოებრიობებში არ ექნება. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ამ პროცესს ჩვენ საბოლოო გამარჯვებამდე აუცილებლად მივიღებთ. ძალიან დიდი მადლობა, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროებით საპარლამენტო კომისიის თავმჯდომარე შოთა მალაშხი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ შოთა. პირველი თემა დღეს ამით დასრულებულია. მე ზუსტად 5 შაბათამდე გემშვიდობებით. გმადლობთ ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.